ნუ ამაზე უპირობოდ თანხდებით, რომ ქვეყნის კეთილდღეობა, ქალაქის კეთილდღეობა და საბურთალოს მათ შორისას არის ეკონომიკური წინსვლა და არავითარ შემთხვევაში ქილიკი და ლაფისროლა ერთმანეთზე, რაც ნამდვილად არ არის საჭირო. საჭიროება არ არის, უბრალოდ ასეთ თამაშ წესები დამკვიდრებული იყო, აქამდე ასე მოვდიოდით. აქ მსხდომი თქვენ სტუდიაში ადამიანებს აქვთ გარკვეული პოლიტიკური წარსული და რა ბენეფიტები მოუტანეს ან რაიონს, ან თბილისს, თვითონ მოსახლეობამ ძალიან კარგად იცის ჩემი შეფასების გარეშეც. ამიტომ მე შევეხე მხოლოდ იმას და გავიმეორებ, რომ ჩვენ ეკონომიკურ გუნდს აქვს ძალიან კაფიოდ გაწერილი ეკონომიკური გეგმა. ბატონ დავითს ვერ დავეთანხმები იმაში, რომ ორნიშნა ციფრზე არ შეიძლება გავიდეთ, ნამდვილად შეიძლება გავიდეთ, თუ გავაკეთებთ იმ რეფორმებს, რაც გასაკეთებელია. პირველ რიგში უზარმაზარი ბიუროკრატიული მანქანის შემცირება, ხელოვნურად გაბერილია სიპების, აიპების შემცირება, არავითარი მცირე და საშუალო ბიზნესი, ზოგადად ბიზნესისთვის ხელშეწყობი გარემო, ეს ნიშნავს გადასახადების დიდი ნაწილის გაუქმებას, რომ მიმზიდველი იყოს როგორც ადგილობრივი, ასე უცხოელი ინვესტორისათვის და შეიქმნას ახალი სამუშაო ადგილები. ეს არის კეთილდღეობის მიზეზი. ძალაუფლების გადამეტება იყო როგორც ნაციონალური მოძრაობის დროს, ასევე გრძელდება ახლა ოცნების დროს ამ ხელისუფლებაში. ეს არის კონკრეტულად ის, რომ 2000-მდე ადამიანი მერიაში და მათ შორის დიდი ნაწილი მოდის საქართველოს საბურთალოს რაიონზე, არის განთავისუფლებული უკანონოდ, რომელიც სასამართლომ აღადგინა და დაუკანონა ხელფასების დაუყოვნებლი აღდგენა. თქვენ ალბათ იცით ხალბატონინო ამის შესახებ, რომელიც აღსრულებაში არ კეთდება გადამეტების გამო და ეს არის დანაშაულებრივი ქმედება, სასამართლოს დადგენილების არაღსრულება. ეს მოსახლეობამ უნდა იცოდეს და ამ მრჩეველმა, რომ საბურთალოს რაიონის ბიუჯეტი უმოქმედობის და არასწორი და დანაშაულებრივი ქმედების გამო ორჯერ არის ხელფასები გაცემული იმ კვალიფიციური ხალხის გაგდებისათვის და გაგდებაზე დაკისრებული სასამართლოს მიერ და ის, ვინც აიყვანეს არაკვალიფიციურები და მუშაობენ ამჟამად საბურთალოს რაიონში. ეს მოსახლეობისთვის უნდა იყოს ცნობილი და ცხადი. ძალიან დიდი მადლობა.